Arnaldsში წმინდა გიორგის სახელობის ტაძრამდე მისასვლელი ბეტონის გზა გაკეთდება. პირველ ეტაპზე დაგეგმილია რეაბილიტაციის პროექტის შედგენა და სამუშაოებზე ტენდერის გამოცხადება. სამუშაოებისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 400,000 ლარი დაიხარჯება. ტაძრამდე მისასვლელი გზა აქამდე თითქმის არ არსებობდა, რაც მრევლისთვის პრობლემას წარმოადგენდა. Муниципалитетის მხრიდან იქნა დაახლოებით 900,000 ლარამდე თანხა გამოყოფილი და ჩვენ იდეალურად გავაკეთებთ იმ გზას. Იქ ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქე დადის, ასევე მრევლისთვის უფრო კომფორტული იქნება, იქ უნდა დაისხას ბეტონის გზა. ქრონიკაში ახლა სპორტის დროა.